გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით ჩემს არხზე. დღეს ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ, რადგან წარმოგიდგენთ სამ ახალ თურქულ სერიალს, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ. თუ მოგწონთ თურქული სერიალები და გსურთ გაიგოთ მეტი, დარჩით ჩემთან. არ დაგავიწყდეთ გამოწერა, მოწონება და კომენტარებში თქვენი აზრის გაზიარება. მოდით დავიწყოთ. ჩვენი პირველი სერიალი არის Bir Zamanlar Istanbul. Bir Zamanlar Istanbul არის დრამატიული სერია, რომელიც სიყვარულის, ღალატის და მტრების წინააღმდეგ ბრძოლას ეძღვნება. სტამბოლის ისტორიულ ფონზე ამ სერიაში გვხვდება პერსონაჟები, რომლებიც ებრძვიან თავიანთ თავგადასავლებს და პირად იდენტობას. სერიალი შესთავაზებს მაყურებელს უნიკალურ ატმოსფეროს, რომელიც დააგროვებს ისტორიულ წარსულს და თანამედროვეობას. თუ ისტორიული დრამები და ემოციური სიუჟეტები გიზიდავს, Bir Zamanlar Istanbul იდეალური არჩევანია. ქარდელენები არის დრამა, რომელიც სიყვარულის, ოჯახის და ბრძოლების გარშემო ვითარდება. სერიალი საუბრობს იმ ქალებზე, რომლებიც ებრძვიან საზოგადოების მოსაზრებებსა და საკუთარ თავს ეძებენ. თითოეული პერსონაჟი განსაკუთრებული ბრძოლითა და იმედით იბრძვის თავის არსებობისთვის. ეწინააღმდეგება იმ გამოწვევებს, რომლებიც მათ წინაშე დგება. დრამატული და ემოციური ისტორია ქარდელენებით მაყურებელი უსასრულო მოგრძნობელობით შემოიფარგლება. პიასა არის დინამიური და მძაფრი სერიალი, რომელიც მაყურებელს კიბისქვეშა სამყაროს და მძაფრი ემოციების მოყვარულებს მიზიდავს. სტამბოლის ქურდული სამყაროს ფონზე ამ დრამატიულ სერიალში ჩვენი მთავარი პერსონაჟი იბრძვის მისი ადგილის გადასარჩენად. თუ თქვენ გიყვართ დაძაბული და მოულოდნელი სიუჟეტები, პიასა თქვენთვის შესანიშნავი არჩევანია. ეს იყო დღევანდელი ვიდეო. ვიმედოვნებ, რომ მოგეწონათ და საინტერესო სერიალები აღმოაჩინეთ. რომელი სერიალი ყველაზე მეტად მოგეწონათ? გაგვიზიარეთ თქვენი აზრი კომენტარებში. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ლაიქი და ზარის ღილაკზე დაჭერა, რათა არ გამოგრჩეთ ახალი ვიდეოები. მადლობა ყურადღებისთვის და შეხვედრამდე შემდეგ ვიდეოში.